გიორგი, გამარჯობა, მადლობა პროექტში მონაწილეობისთვის, რომელსაც ქვია ტრანზიციაში დაკარგულები, Lost in Transition. ჩვენ შენთან გვაქვს შენი წარსული გამოცდილებიდან, გამოცდილებაზე დაყრდნობით რაღაც შეკითხვები და იმედია საინტერესო საუბარი გამოგვივა. პირველი შეკითხვა რახან ჩვენი ინტერესი შეეხება ამ გარდამავალ პერიოდს მე-20 და 21 საუკუნეს შორის ეხება ერთ-ერთ გარდამტეხ მოვლენას 2003 წელს მოხდა ვარდების რევოლუციას, რომელშიც შენ გარკვეულ როლს ასრულებდი და მონაწილეობას იღებდი. პირველი შეკითხვა არის რა იყო ის იდეა, რომელსაც იცავდით ვარდების რევოლუციის დროს და რა ცვლილებების მიღწევა გინდოდათ და თუ იქნა ეს ცვლილებები მიღწეული? რაც შეეხება ვარდების რევოლუციას, რა თქმა უნდა, ამ თემაზე ლაპარაკი ყოველთვის საინტერესოა და არაერთხელ ყოფილა სხვადასხვა ფორმატში, ინტერვიუ ყოფილა თუ რა ვიცი რაღაც გამოქვეყნება, პუბლიკაცია ამ თემაზე, რასაც მონაწილეობა მიმიღია. მოლოდინები ძალიან საინტერესოა რა მოლოდინები ხო, იმიტომ რომ როდესაც აფასებ კიდე რაღაც პერიოდის მერე ცოტა სხვანაირადაც იაზრებ შენს დამოკიდებულებებს. მოდი ესე ვთქვათ, რომ ძალიან ბევრ კარგ რაღაცაზე ვფიქრობდი მე პირადად, როდესაც უბრალოდ გადავწყვიტე, რომ სამოქალაქო აქტივიზმის ნაწილი გამხდარიყავი. როცა გადავწყვიტე, ანუ ეს სტუდენტობის დროს იყო და ძალიან ბევრ კარგ სცენარს წარმოვიდგენდი, ძალიან ასე ვთქვათ პოზიტიურ სურათს ვხედავდი და ძირითადად ალბათ წარმოვიდგენდი ცხოვრებას, რომელშიც ნაკლები დარდი იქნებოდა. უდარდელ ცხოვრებას ალბათ არ წარმოვიდგენდი, უბრალოდ ნაკლები დარდი, ნაკლები სტრესი, ნაკლები ძალადობა, მეტი სივრცე შრომისთვის, განვითარებისთვის, ერთმანეთთან თავისუფალი ლაღი ურთიერთობისთვის. აი, მე ასე წარმომედგინა მომავალი, რომელშიც მე მინდოდა მეცხოვრა და მინდოდა ბევრი გამეკეთებინა იმისთვის, რომ ამ მომავალთან მივსულიყავი და ეხლა ეს ვარდების რევოლუციაზე როდესაც ვფიქრობთ, ეს მართალი გითხრათ თითქოს რაღაცნაირი გეგმა არც ყოფილა, რომ ეს კონკრეტულად ეს უნდა მომხდარიყო იმისთვის, რომ მე შეცვლილიყო ჩვენი ცხოვრება რა. ეს მოხდა უბრალოდ. და ამან რა თქმა უნდა, ბევრი ადამიანი აიძულა, მე ალბათ ყველაზე ნაკლებად, იმიტომ რომ მე არანაირი პოლიტიკური პასუხისმგებლობა მაშინ არაფერზე არ ამიღია, ძალიან ახალგაზრდა ვიყავი მაგისთვის, მაგრამ ბევრი ადამიანი აიძულა, რომ კონკრეტული იდეები, ასე ვთქვათ, წარმოედგინა და აბსტრაქციებს მიღმა ძალიან კონკრეტული პასუხისმგებლობები გაეაზრებინა, იმიტომ რომ უცბად აღმოჩნდა, რომ რაღაცა ჯგუფმა ხელში აიღო ძალაუფლება და არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს ჯგუფი ძალიან მზად იყო ამ ყველაფრისთვის. ანუ თვითონაც მე მგონი შინაგანად შეიძლება ძალიან უჭირდათ კიდეც ამ როლთან გამკლავება, ხო? ანუ შეიძლება კი ძალიან ბევრს ფიქრობდე აი რაღაცა ახლის კეთებაზე, ხო? მაგრამ უცბად ვიღაცამ ხელი კრას წყალში გადაგაგდოს და გითხრას, რომ აი ახლა უნდა გაცურო. ისე რომ მანამდე ცურვის ძალიან ცოტა გამოცდილება გაქვს, მაინც ძალიან რთული რამეა რა. შორიდან შეიძლება ადვილი ჩანს, რომ აი ვიღაცას ძალაუფლება აქვს და ნახე ყველაფრის კეთება შეუძლია, მაგრამ შეიძლება იმ ადამიანის პერსპექტივიდან, ვისაც ძალაუფლება აქვს ხელში, სხვანაირადაც ჩანდეს სურათი და უფრო მეტი საფრთხეები, უფრო მეტი პასუხისმგებლობების პირობებში პირიქით, ანუ მეტი ცუდი მოდიოდეს წინ, ვიდრე კარგი. ამიტომ მე მგონია, რომ როდესაც მისიას მოლოდინებს ვლაპარაკობთ, რაღაცნაირად მოულოდნელობაზეც უნდა ვილაპარაკოთ. ეს პროცესი, ეს ცვლილება მოულოდნელი იყო. იმდენად მოულოდნელი, რომ ძალიან ბევრი გეგმა არც კი არსებობდა. რა იყო ის კონკრეტული რაღაც, რისი დაცვაც, რაც შეიძლება დაგეკარგათ, თუ ეს ყველაფერი არ მოხდებოდა, ან თავიდანვე რის დაცვასაც ითვალისწინებდა სამოქალაქო აქტივიზმში, აი პირველი ნაბიჯები როცა გადადგით და
პარალელურად ეს რევოლუცია ხდება. ანუ რას იცავდით? ან რისი დაკარგვის საფრთხე არსებობდა? მე პირადად მართალი გითხრა, ყოველთვის მქონდა ეს მოლოდინი, რომ თუ არ გავაკეთებდი პირადად მე ან ჩემი თაობა თუ არ იქნებოდა აქტიური იმ მომენტში, უბრალოდ ისეთი ცხოვრება გაგრძელდებოდა, რაც უკვე იყო წინა თაობისთვის. და ეს ცხოვრება ძალიან ცუდი რაღაცა იყო. ანუ იყო ჯერ ერთი ძალიან დამთრგუნველი, იყო ჩაგვრის ძალიან დიდი სივრცე, სადაც უბრალოდ ადამიანი შეიძლება დაჩაგრულიყო, იმიტომ რომ არ ყავდა ნაცნობი, არ ყავდა გავლენიანი, ნათესავი ან რა ვიცი, ოჯახის მეგობარი, ვისაც შეეძლო რაღაც სამსახური მისთვის მიეცა, ან პოლიციის, ან კრიმინალის უკანონო ძალადობისგან დაეცვა. ეს უბრალოდ ძალიან ცუდი საცხოვრებელი სივრცე იყო და კიდევ უარესი შეიძლება გამხდარიყო. აი მაშინაც ესე ვიყავით, ანუ გვესმოდა რომ ცუდად ვართ, გვესმოდა რომ შეგვიძლია უკეთ ვიყოთ, ბევრი რამე არ ვიცოდით, ან მართლა არ ვიცოდით, იმიტომ რომ უბრალოდ წიგნები არ გქონდა. ან მართლა, აი ჩვენ გქონდა და ვიყავით მსხვერპლი ენობრივი ბარიერის, ენობრივი ფარდის. აი ამაზე რამდენიმე ხნის წინ დავწერე და ძალიან პოზიტიური გამოხმაურება ჰქონდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა აღმოაჩინა, რომ ბევრი დაკარგა, თუნდაც ენის არ ცოდნით, რომ არ იცოდა დასავლურ სამყაროსთან ურთიერთობის ენა. შესაბამისად, მასალა მოდიოდა რუსული ფილტრით. ანუ რაღაცა ითარგმნებოდა რუსულად, რუსულიდან კითხულობდი ქართულად, ხო? ეს პირდაპირი კომუნიკაცია დასავლურ სამყაროსთან ჩვენ დავკარგეთ. დავკარგეთ, რა ვიცი, ალბათ ბოლო დაკარგვა ეს იყო საბჭოთა კავშირის მიერ საქართველოს ოკუპაციის დროს, რა და საკმაოდ დიდი ხანია, ხო? უკვე ანუ 70 წელი რომ არა გაქვს ეს კომუნიკაციის კულტურა, ურთიერთობა, გამოცდილება, არ გესმის მისი კულტურული ნიშნები, შენ იმას არ ესმის, რთულია მე კომუნიკაციის აწყობა, ამიტომ ეს პრობლემა იყო. ელემენტარულად კომპიუტერს დავსდევდით ხო მთელ ქალაქში, რომ აი სად შეიძლებოდა ინტერნეტი ქონოდა. მე მაგალითად პარლამენტში სტაჟირებაზე მოვხვდი და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი ამბავი, იმიტომ რომ კომპიუტერი იყო. იმიტომ რომ მანამდე ერთი წლით ადრე ჩემი საკურსო ავკრიფე ხელით საბეჭდ მანქანაზე. ანუ რა ვიცი, ეს შეიძლება ვიღაცამ საერთოდ ვერ გაიგოს რას ნიშნავს რა, მაგრამ ერთ-ერთი თემა დავალება უნივერსიტეტში, თუ არ ვწდები 2000 წელს ჩაბარებული მაქვს ხელით აკრეფილი ტექსტი საბეჭდ მანქანაზე რა. ხო და ამიტომ ესეთი ტექნიკური, ასე ვთქვათ, პატარ-პატარა ბარიერებიდან დაწყებული და ანუ დამთავრებული მე ინსტიტუტები მოშლილი როცა და ვერ მყარდება კონტაქტები, აი ამით ყველა ხვდებოდით, რომ ეს პრობლემა გვაქვს. ხო და ხა რა თქმა უნდა შეიძლება და ალბათ გასაგებიც არის, რომ შეიძლება ერთი ჯადოსნური რეცეპტი არავის ესე არ ქონდა წარმოდგენილი რა უნდა იყოს. პირველადი მოლოდინები საბოლოო შედეგს, რა შედეგსაც მიაღწია ვარდების რევოლუციამ, ემთხვევა თუ რამდენი პროცენტი გამართდა თქვენი მოლოდინების, ასე რომ ვთქვათ, ან დიდწილად იქნა ასრულებული თუ მიღწეული ის მიზნები, რასაც ისახავდით როგორც აქტივისტი ან თქვენი ჯგუფი, რასაც ისახავდა. იცი რა არის, მე მგონი ყველაზე კარგი კანდიდატი არ ვარ პრინციპში, რომ ამ კითხვას გავცე ობიექტური პასუხი, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრება პირადად ძალიან ეიფორიული იყო. ანუ აი პირადად ჩემი ცხოვრება 2004-ში ჯერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცები მოხდა, ხო? ჟვანი აკვდება, ეს კრიზისები მუდმივად არის, მაგრამ ამასთან ერთად ეს რო გამოვაკლოთ, ანუ პირადად ჩემი ძალიან ბევრი მეგობარი, ბევრ გავლენიან თანამდებობაზე იყო და მე შესაძლებლობა მქონდა, რომ ძალიან კონკრეტულ ან პოლიტიკის დოკუმენტზე, ან კანონის პროექტზე მემუშავა და რაღაცნაირად ხვდები, რომ 1-2 წელი სრულად ვიყავი ამით მოცული რა. ეხლა რა ვიცი, ამას როგორ გაიგებს მსმენელი, მაგრამ ეს რა ქვია, რაღაც ძალიან დიდი შესაძლებლობა ადამიანისთვის ჩემ ასაკში, აი ამ ქვეყანაში, რომელშიც ბევრი არაფერი არ ხდებოდა და აი უცბად შეგიძლია დაწერო კანონპროექტი და შეიძლება ეს კანონპროექტი მოხდეს კიდეც პარლამენტში და შეიძლება კანონათაც კი იქცეს რა. ეს ძალიან დიდი შესაძლებლობაა, რომელიც რა თქმა უნდა გულგრილს ვერ გტოვებს და ვცდილობ, რომ გამოიყენო რაც შეიძლება მეტი ეს შესაძლებლობა. ასე რომ ჩემს გარშემო უფრო ასეთი ტიპის ეიფორია იყო და ქიდან
უყურებდი რეალობას ხშირ შემთხვევაში. და რასაც ვხედავდი ეს იყო რა, რომ ანუ რაღაცები იცვლებოდა, ბევრი რამე იცვლებოდა, ბევრი რამე იწერებოდა, ინსტიტუტების თვალსაზრისით რაღაცეების რეფორმა ხდებოდა. და აი ჩემი პერსპექტივიდან გამოკლებულია ნაწილი იმ ცხოვრებისა, რომელსაც ცხოვრობდა ამ დროს ვთქვათ სოფლის მაცხოვრებელი. აი ის რას ფიქრობდა, ის რა მოლოდინით არსებობდა, ხო? ან ქალაქის მაცხოვრებელი, ხო, რომელიც არ არის ჩართული, ხო? ან არც სოფლის, არც ქალაქის არ არის ჩართული ამ პროცესში, ის რას ფიქრობს? მას რა მოლოდინი აქვს, რა დროს გაუმტყუნდა მოლოდინი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მესმოდა ხოლმე თქვათ, რომ იცი რა, აი კარგი იქნება იაფის ესხები იყოს, რაღაცა გავაკეთოთ, კარგი იქნება რაღაცა ბანკებმა პროცენტი დაუკლან, ყოფითი მოთხოვნები მუდმივად კონფლიქტში რა თქმა უნდა იყო გატარებულ რეფორმებთან, სიჩქარესთან და მოლოდინებთან, რაც თქვათ პოლიტიკურ სივრცეში იყო. იმიტომ რომ აი პოლიტიკური სივრცე თითქოს ძალიან საერთაშორისო განზომილებაში გაითქვიფა, საქართველოს გახდა სახელმწიფო, რომელიც რუკაზე შეეძლო ხალხს ეცნო. აი დღესაც რომ დადიხარ და ეკითხებით, ჩვეულებრივად ევროპაში, სადაც არ უნდა იყო, ყველა მიცის საქართველოს რა არის რა. ეგრე არ იყო მანამდე. მე მგონია რომ აი რაღაცნაირად პირადად ჩემი გადმოსახედიდან ვერ ვილაპარაკებ ყველაფერზე, იმიტომ რომ მართლა ძალიან ვიწრო პერსპექტივით უყურებდი იმ დროს გარემოს და მე მგონი, რა ვიცი, ყველა ესე, ანუ ყველას რაღაც თავის პერსპექტივა აქვს. რა ამ შემთხვევაში ჩემი უფრო იყო აი ამ დონიდან, სადაც ვცდილობდი რაღაცები მეკეთებინა, როგორც თქვათ, პოლიტიკის ისე კანონმდებლობის ნაწილში და ნუ აი ომამდე ასე გაგრძელდა. ეს ომამდე ძირითადად ესეთი ინერცია იყო ჩემ ცხოვრებაში პირადად. მოდი, მაშინ ვისაუბროთ უშუალოდ იმაზე, რასაც თქვენ და თქვენი ჯგუფი აკეთებდით, ანუ ჯგუფში გულისხმობ კმარას, ანუ ახალგაზრდულ სტუდენტურ მოძრაობას, რომლის წევრიც იყავით. ახლა პრესას რომ მკითხულობ და ვეცნობი იმ პერიოდში რასაც აკეთებდა ეს აქტივისტური ჯგუფი და მათ მიმართ როგორიც იყო ძალოვანი სტრუქტურების დამოკიდებულება, მათ შორის გიჭერდნენ, ფიზიკურად გისწორდებოდნენ. ნუ, აი რევოლუციამდე, სანამ ნოემბერში ეს მოვლენები განვითარდა, იქამდე პირადად თქვენ რას საქმიანობდით ამ ჯგუფთან ერთად, როგორ მუშაობდით, როგორ აკეთებდით სამოქალაქო აქტივიზმს და მეორე კითხვა, იყო თუ არა რევოლუციის შემდეგ ერთგვარი პრივილეგია შენ რომ იყავი წევრი ამ ჯგუფის? ხო, რა ვიცი, მეორე შეკითხვით დავიწყებ, უფრო მოკლე პასუხს გავცემ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა პრივილეგია იყო და საზოგადოება გცნობდა და რაღაცნაირად ყოველთვის რაღაც გამორჩეულ ადგილს თითქოს მიგიჩენდნენ, სადმე თუ მიხვიდოდი, სადაც წინ სკამზე გსვამდნენ და რაღაც ეს ცოტა რთული და დამთრგუნველიც არის, იმიტომ რომ რა ვიცი, სულ ფიქრობ, რომ აი რაღაცა მოგეთხოვება და ვერ ხვდები რა მოგეთხოვება და იბნევი რა, აი ასეთი მოპყრობით. ეხლა ჩემ შემთხვევაში რაღაცა 24 წლის რო ხარ და მიდიხარ ბატონ გიორგი აქ დაბრძანდით იქ რაღაცა და სულ მინდოდა რომ გავქცეულიყავი ხოლმე მე ეგეთი შეხვედრებიდან რა. ეს არის ეგ მომენტი და ეს ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენ საზოგადოებაში არის რაღაცნაირად ეს კულტურული ნარჩენები, ალბათ რაღაც საბჭოთა ფეოდალიზმის, შეიძლება იმის წინა კიდე მონათმფლობელობა, მონათვაჭრობის ინერცია, რომ აი ვიღაცა გამოარჩიო და მე მას განსაკუთრებული პატივისცემა რაღაცნაირად ჩვენზე თითქოს წინ დააყენო და აი მაგალითად შენი თავისთვის რასაც არ გააკეთებ, მას გაუკეთო. მე მგონი აქ ცოტა მეტი გათანასწორება გვჭირდება რა, ანუ უბრალოდ უნდა გვესმოდეს, რომ თანასწორები ვართ და ვიღაცა თუ სადღაც პოპულარული გახდა, სულაც არ ნიშნავს, რომ თქვათ მაინდა-მაინც სკამი უნდა გაუთავისუფლო სადღაც და იქ დასვა, სადაც არის ადგილი, იქ შეიძლება დასვა რა. ეს ერთი მომენტია და ეხლა რაც შეეხება
მანამდე რა იყო ვარდების რევოლუციამდე, ხო? სინამდვილეში ჩემთვის პირადად აქტივიზმი მანამდე იყო, იმიტომ რომ და მეტი ნაწილისთვის კიდე ვინც საორგანიზაციო ჯგუფი ვიყავით, მანამდე იყო. მერე, როდესაც ვარდების რევოლუციის პროცესი დაიწყო, იქ იმდენი მონაწილე ჩაერთო, რომ უკვე დაიკარგა ეს თქვათ მნიშვნელობა ერთი ან ორი ადამიანის აქტიურობის, იმიტომ რომ იქ უკვე ამუშავდა სისტემები, პარტიული სისტემები, სამოქალაქო საზოგადოების სისტემები და აი ამან უფრო ესე შეზძინა ამ პროცესებს დგრადობა. თორე მანამდე იყო რეალურად აქტივიზმი, აი 99, 2000, 2001, 2 და აი 3-ის განმავლობაში, ხო, როცა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა თითოეული ადამიანის მონაწილეობას და ჩართულობას ანტიკორუფციულ კამპანიაში, ადამიანის უფლებების დამცველ კამპანიაში, იმიტომ რომ ხელის თითებზე შეგეძლო ჩამოგეთვალა ის ადამიანები, ვინც აქტიურობდნენ რა და არ იყო ეს აქტიურობა რთული რა, ეს ადვილი რა, იმიტომ რომ იმდენი კულტურული თუ რაღაცნაირი ესეთი წინაპირობა ბარიერი გეღობებოდა, აი მაგალითად აი რატო ლაპარაკობ რაღაც ტელევიზიით, რატო გამოდიხარ რაღაც აი რატო ლაპარაკობ რაღაცაზე მარტო ინტუიციურად თუ მარტო ვარაუდით ან რატო ამბობ რომ კორუმპირებული ვარ თუ ამის გამოძიება არ გაქვს ჩატარებული და ასე შემდეგ. ან ძალიან ბევრი ესეთი შრე იყო, რომელიც გონივრულობის მიღმა იყო. იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით რომ აი მაგალითად შეუძლებელია ააშენო მილიონიანი სახლი თუ ხელფასი გაქვს 27 ლარი, ხო? და როცა ვლაპარაკობ რომ კორუმპირებული ხარ, იმიტომ ვლაპარაკობ რომ მილიონიანი სახლი ააშენე 27 ლარიანი, მით რა ქვია, ხელფასით. არ მჭირდება ეხლა ბევრი გამოძიება, გონივრულობის მიღმა ლაპარაკი იმაზე რომ აი გამოძიება თუ არა გაქვს ჩატარებული, ისე ვერ იმაზე. თუ არ მიმტკიცებ, დაგიმტკიცოს გამოძიებამ, დაგიმტკიცოს სასამართლოში, ხო? საზოგადოებრივი დებატისთვის საკმარისია გონივრული რაღაც მოცემულობების გონივრულად შეწონვა ერთმანეთთან და ვარაუდების და დასკვნების აქედან გამოტანა. თქვენთვის პირადად რა დადებითი და უარყოფითი შედეგები მოიტანა ამ ყველაფერში მონაწილეობამ? ახლა პირადად ჩემთვის დადებითი რა თქმა უნდა ნაწილი ძალიან ბევრი იყო, თუნდაც ის რომ რაღაცნაირი განცდა მქონდა სიახლოვის თქვათ აი ამ სივრცესთან, რასაც საქართველოს ქვია, ხო? შეიძლება იმისგან განსხვავებით, ვინც წარმატებულად თავს არ გრძნობდა და ვინც თქვათ ცდილობდა რომ სხვაგან მოეძებნა. მე დღემდე მაქვს ეს განცდა და ძალიან უფრთხილდები ამ განცდას, ეს ჩემი ქვეყანა ნამდვილად ადგილი, სადაც ძალიან კარგად ვგრძნობ თავს, იმიტომ რომ გრძნობ რომ რაღაცები, რასაც ვაკეთებდი, ამას გავლენა ქონდა რეალური აი ამ ქვეყანაზე. შეიძლება კარგი, შეიძლება ცუდი, მაგრამ პირადად ჩემი თვალსაზრისით და როდესაც ვფიქრობ არა მარტო ჩემ თავზე, არამედ ძალიან ბევრ ადამიანზე, ვისაც ვიცნობ, ყოველთვის თქვათ ცდილობა იყო რომ რაღაცა შეცვლილიყო და გამხდარიყო საქართველოს ისეთი, სადაც ადამიანები უსაფრთხოდ, უზრუნველად არა, მაგრამ შვიდად შექმნიდნენ, იშრომებდნენ, განავითარებდნენ და თავს იგრძნობდნენ ბედნიერად ამ ადგილზე, ხო? რაღაც ესეთის შექმნის. ხა უარყოფითი რა თქმა უნდა, უარყოფითი ქონდა და ძირითადად ალბათ რაღაც ეს სტიგმატიზაცია მე მგონი, რომელიც ყოველთვის მე თან დაგზდებს რა, იმიტომ რომ ვიღაცას სულ გონი ხარ რაღაც რევოლუციონერი და შენგან ელოდება რომ სულ უნდა ან ააყირაო, ან რაღაცა უნდა თქვათ ეგეთი გაუკეთო და თქვათ არ ვიცი რატო აქვს მოლოდინი ვინმეს რომ ვინმე უნდა დაემორჩილოს, მაგრამ თუ ვინმეს ეს მოლოდინი აქვს, შენ ყოველთვის დაუმორჩილებლად გთვლის რა. ხო და ანუ რაღაც ჩარჩოში გაქცევს და შენთან ურთიერთობას იწყებს სხვა ნოტიდან. რა იყო ეს პოლიციის რეფორმა, რასაც რევოლუციის შემდგომი მთავრობა, ვარდების რევოლუციის შემდგომი მთავრობა ატარებს საქართველოში? აი გასაგებად ბავშვი მოსწავლე რომ გაიგებს, რომ ახსნათ, რა იყო იქამდე პოლიცია და იმ რეფორმამ რა შეცვალა? მე არასდროს არ მომწონდა ის, რომ პოლიცია რაღაცნაირად გაემიჯნა საზოგადოებას და ისეთი სისტემის შექმნა დაიწყო, ანუ რაც არ უნდა კორუფციისგან დაცლილი ყოფილიყო, რაც არ უნდა პროფესიონალიზებული ყოფილიყო,
რაღაცნაირად ჩემი პირადი წარმოდგენა კარგი პოლიციის ყოველთვის ასოცირდება არა მხოლოდ ძალის მქონე ინსტიტუტთან, არამედ თანამშრომლობასთანაც რა, საზოგადოებასა და პოლიციას შორის და ეს თანამშრომლობა არ არის ვიღაცა მეტია და ვიღაც ნაკლებია შორის, ანუ სუსტსა და ძლიერს შორის. ეს არის თანამშრომლობა თანასწორებს შორის. სადაც იარაღიანი მზად უნდა იყოს შეცდომა აღიაროს და უიარაღოს იმედი უნდა ჰქონდეს, რომ იარაღიანისგან დაცულია. ეს ამნიშნულოვანი პრინციპია და მე მგონია რომ რაღაც დროს ჩვენ დავკარგეთ პოლიციის რეფორმაში ეგ იდეა. ამიტომ ადამიანებს შეეშინდათ იარაღიანების და იარაღიანებმა გადაწყვიტეს რომ შეეძლოთ რაღაცები ეკეთებინათ დაუსჯელად. აი როგორც კი ხდება ეგ ძალიან ცუდი რამეა რა. მოკლედ რევოლუციის შემდეგ რაღაც რეფორმების ფანჯარა ჩნდება, სადაც ანუ ფანჯარა ჩნდება, რომლის გავლითაც რეფორმების გაკეთება არის შესაძლებელი. რაღაც მონაკვეთში მაინც სანამ რევოლუციის შემდგომი მთავრობა ვარდების ნაციონალური მოძრაობა თვითონ დაიწყებს ავტორიტარიზმისკენ სვლას, ხომ? აი რა არის აუცილებელი, რომ ავტორიტარული თუ ტოტალიტარული გამოცდილებიდან ეს ტრანზიცია მოხდეს დემოკრატიისკენ და გზაში რო არ დავიკარგოთ. შეიძლება დემოკრატიისკენ სვლა ძალიან ავტორიტარულიც გახდეს და მაშინ დემოკრატიისკენ აღარ მიდიხარ. იმიტომ რომ თუ ძალით აკეთებ რაღაცას ისე რომ უმრავლესობასთან ვერ ახერხებ ამის შეთანხმებას, მე ამას კარგავ, აი ეს დავკარგეთ. ანუ ჩვენ მივიღეთ დემოკრატიული რეფორმების მიმართ პროტესტი. თითქოს კარგი იყო, მაგრამ მივიღეთ პროტესტი. რატო? იმიტომ რომ ვერავის ვერ დააძალებ რაღაცა საბოლოო ჯამში, უნდა შეუთანხმო. მაინც შეთანხმება ძალიან მნიშვნელოვანია რა. იმიტომ რომ შეთანხმება თანასწორობას ნიშნავს მე მგონი. და აი მე მგონი ვარდების რევოლუციამ რეფორმებში დაკარგა ეს თანასწორობის განცდა. გასაგებია. დიდი მადლობა გიორგი მონაწილეობისთვის და ამ ფორმატში საუბრისთვის. დღევანდელი ჩვენი საუბარი ამით დასრულდა. მადლობა თქვენ.